ზუგდიდიდან ფეხით წამოსული გარემოვაჭრეები უკვე სენაკის მუნიციპალიტეტის სოფელ თეკლათში არიან. თავდაპირველად თბილისში ფეხით 45 გარემოვაჭრე გამოემართა, თუმცა უმეტესობამ გზის, გაგრძელება, ჯანმრთელობის, მდგომარეობის, გაუარესების გამო ვერ შეძლო. ამ წუთებში მსვლელობას 8 გარემოვაჭრე აგრძელებს. თბილისში ჩამოსვლის შემდეგ გარემოვაჭრეები აქციის გამართვას პრეზიდენტის ავლაბრის რეზიდენციასთან აპირებენ. გარემოვაჭრებმა წუხელ ღამეხობის სამების ეკლესიაში გაათენეს ფეხით მოსიარულების, პარალელურად აქციების სამეგრელო ზემოსვანეთის სამხარეო ადმინისტრაციის შენობასთანაც მიმდინარეობს. აქ 80-მდე გარემოვაჭრე მეხუთე დღეა ხელისუფლებისგან მათი სოციალური მდგომარეობის გათვალისწინებას და გარემოვაჭრობის შემოდგომამდე დაშვებას ითხოვს. ქუშინ წამოვედით, 45 ვიყავით. გზაში ცუდად გახდნენ. 2 საათზე გადმოვედით და მაგარი სიცხე იყო. ზოგი ფეხით ვერ მოდიოდა, ისე დაუსირდა ფეხი. ზოგი ცუდად გახდა და სკოლით წაიყვანენ.